მოსალოდნელი ამინდი ხვალ 5 მარტს. დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია ღრუბლიანი ამინდი, უმეტეს რაიონში თოვლი, მაღალმთიან რაიონებში ზოგან ქარბუქი, ზოგან იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი. ჰაერის მოსალოდნელი ტემპერატურაა დაბლობში 5 გრადუსი სითბო, მთაში 2, მაღალმთიან რაიონებში -5. აღმოსავლეთ საქართველოში დროგამოშვებით მოიღრუბლება, ზოგან მცირე თოვლი ან ნავარაუდევი, მაღალმთიან რაიონებში შესაძლებელია ქარბუქი, ზოგან იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი. გუდაური კობის გზის მონაკვეთზე 12 საათიდან 18 საათამდე ზვავ საშიშროებაა. ჰაერის ტემპერატურა ბარში 6 გრადუსი სითბო, მთაში -2, მაღალმთაში -7. თბილისში მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტესად უნალექო, დროგამოშვებით იქროლებს დასავლეთის ძლიერი ქარი. ჰაერის ტემპერატურა იქნება +5 გრადუსი.